შემდეგ იმონაწილე დოდო ხარძიანია გარდაბნიდან. ერთი შეხედვით გაბრაზებული ჩანს. მე ვარ დოდო ხარძიანი, ვარ 20 წლის, გარდაბნის რაიონის სოფელი მშვენიერა. მე ვასრულებ სალეილა აბაშიძის აქტები. ბატო იმღვირები. ნერვიულობ. ბატო იმღვირები. სვანი მარტომა გიტო. სვანი ხა? მე მოვედი ჭიეში, იმიტომ რომ გამარჯობა მიდან ძან რო ვასახლო გარდაბანი. გარდაბნის რაიონი პირველი ხარ შენ, რომელიც გამოდის ნიჭიერის სცენაზე და იბრძანდი, ხო? გამარჯობა. გამარჯობათ. გაგვეცანი თუ შეიძლება. დოდო ხარძიანი. რამდენი წლის ხართ? 20 წლის გარდაბნის რაიონის სოფელი მშვენიერაში ვცხოვრობ. ძალიან კარგი. და რა ნომერი უნდა წარმოგვიდგინო? სიმღერა ლეილა აფრები. აა, ესე იგი მომღერალი ხართ. ხო არ ნერვიულობ? არა. კაი, მაშინ დავიწყოთ. შავი ზღვა და ყველა თეთრი აფრები არც აგაბოს ერთად ვიკოთ არ დავიწყოთ ზღამრები ვარიანი გამიბედო თორე მაგრა დავთრები მე ამახავ როცა მოგენატრები ციტები და შავი ზღვა და ყველა თეთრი აფრები არც აგაბოს ერთად ვარ არ დავიწყოთ ზღამრები აფრები არა ზღვა სამი წითელი ისია. სამი ისია უფრიალეს ეგრევე აფრებივით. დოდო, ჩემო კარგო. აცდენილი იყავით აბსოლუტურად მუსიკას. რა ვიცი, აი სიმღერით აღფრთოვანებული არა ვარ, მაგრამ სამაგიეროდ აღფრთოვანებული თქვენი პლასტიკით. პლასტიკა მოეწონა ვამის. ჯობს მივიღოთ გადაწყვეტილება. გეგა? არა. ბანო. დოდო, მეც არა. სამწუხაროდ სამი არა გაქვს. ინერვიულე ხო? არა უშავს. არა უშავს მართალია. რა იქ? არა უშავს ეგარაფერი. აბა, მადლობა და ბედნი. აი ნახე კანე წარწერა გვაწერია. ნახე აი. ხო კარგი. დოდო გარდაბაში ისე ვისე გაბრაზებული დაბრუნდა. ალბომში უნდა შევიტანო აფრები ბონუს ტრეკად. უშავს მას არ ვიცი. ჯიური წითელი იქსების შემდეგ მონაწილეებსაც სულ აფრებივით აუფრიალებ.